100 წელი შეუსრულდა გუდული ბერეშიტას. გაახსენდა ეს გუდულის და გულია უფართ გადაუცა გუდეში დაჭერილი ჩინელი. უჩამოვა. გამოგივიდა გუდული ბაბა. არაფერი ბაბა მუდიშია. წადგა შენდა. დატოვე მარტო. შვიდობით მზეობათან. დიდი უზენაესი და უმაღლესი მადლობა შენ. Christus. ყველაფრისთვის მზეობათან. და ყველა სიმართლე. უსორმო მადლი. გუდული ბატონო. გუდული ბატონო. გუდული. საქართველოს თოჯინების პროფესიული სახელმწიფო თეატრების გაერთიანება ბორჯომის თოჯინების პროფესიული სახელმწიფო თეატრი. ნება მომენტი ავადი მიბოძეთ გადავცეთ ფესტივალის სპეციალური პრიზი. ეს არის ნოდარ დუბაძის სახელობის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის სპონსორების სპეციალური ხურჯინი. ბორჯომის თეატრის დასთან მე ისეთი დიდი სიამოვნება იყო მათთან ურთიერთობა და მათთან მუშაობა, რომ სულ სადაც კი ხელი მიმიწვდება ამაზე ვსაუბრობ, რომ ეს 6 ადამიანი არის ანთებული 6 ადამიანი, რომელსაც უყვარს თავის საქმე, ეს არის სუმთელი დასი და როგორი არ ვიცი მე ძალიან მოკლე დროში დაიდგა სპექტაკლი, იმიტომ რომ ისეთ შემართება იყო. და ისეთი საქმის სიყვარული, მონდომება, ყველაფერი ერთად. ეს ფესტივალი ამ სპექტაკლისთვის არის მესამე, უკვე სპექტაკლმა ბათუმის თოჯინური სპექტაკლების ფესტივალში მიიღო მონაწილეობა და ჩემთვის ძალიან ძვირფასი იყო ის, რომ ამ სპექტაკლში ალმა-ატის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალში მივიღე საუკეთესო რეჟისორი პრემია. და ძალიან გამეხარდა, რომ თოჯინების გაერთიანებამ და ნიკა საბაშულმა სწორედ ეს სპექტაკლი აირჩიეს და თან ნოდარის მშობლიურ ქალაქში. რა გითხრათ, სევდა, სიყვარული, სითბო, ყველაფერი ერთად არის ნოდარ დუმბაძე და ამ ნაწარმოებში კიდე ჩვენ შევეცადეთ, რომ ბორჯომს ერთადერთი პროფესიული თეატრი აქვს, თოჯინების თეატრი. და თოჯინების თეატრი რო არ აღიქვან მხოლოდ პატარებისთვის, ოდნავ უფრო დიდი ასაკისთვის გავაკეთეთ ეს სპექტაკლი და მინდა გითხრათ, რომ გამართლა იმ მხრივ, რომ უკვე 10, 11, 12 წლის ბავშვები დადიან ამ სპექტაკლზე და ხო ხდებით თეატრის ზალა, რომ მიდიან შემდეგ და ამ ნაწარმოებს ეცნობიან, სხვა მოთხრობებს ეცნობიან, იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ მე ვხედავ მზეს, ილიკო და ილარიონი, თეთრი ბაირაღები, უფრო პოპულარული და ის პატარ-პატარა ნოველები და პატარ-პატარა მოთხრობები არის კიდე ცალკე შესწავლის თემა ნოდარ დუმბაძის შემოქმედებაში და ერთ-ერთი საუკეთესო ნოველა უმადური, რომელიც ჩვენ დღეს წარმოვადგენთ. საქართველოს თოჯინების პროფესიული სახელმწიფო თეატრების გაერთიანების ბორჯომის თოჯინების პროფესიული სახელმწიფო თეატრი პირველად იღებს მონაწილეობას ამ ფესტივალზე და ძალიან მოხარულები ვართ. მადლობა მინდა გადავუხადო ამ ფესტივალის დამფუძნებლებს, სპონსორებს და მონაწილეებს.
მოწვევებსაც. უღმესი მადლობა მოწვევისთვის, ვარ ძალიან ბედნიერი, მე ვუსურვებ ამ ფესტივალს, ხანგრძლივობას, მზეგრძელობას, დღეგრძელობას. პირველ რიგში მინდა მადლობა ვუთხრა ფესტივალის ორგანიზატორებს, რომლებმაც მოგცეს საშუალება, რომ ყოფილიყავით ნოდარ დუმბაძის სახელობის ფესტივალის მონაწილეები. ჩვენთვის დიდი პატივია ამ ფესტივალზე ყოფნა, განსაკუთრებით კი მაშინ, როცა ბორჯომის თოჯინების სახელმწიფო თეატრმა წარმოადგინა სპექტაკლი ნოდარ დუმბაძის უმადურის მიხედვით. ეს იყო გუდული ბაბუ და პატარა უჩა. მადლობა მაყურებელს და მადლობა მასპინძლობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. დღევანდელი დღე იყო ძალიან სასიამოვნო, მე ძალიან მოხარული ვარ. ეს მოთხრობაც მეცნობა ნოდარ დუმბაძის შემოქმედებიდან და წარმატებას უსურვებ თოჯინების თეატრს და იმედია რომ გაგრძელდება ესე წარმატებით და მე წარმატებას გისურვებთ და ძალიან კარგი იყო დღევანდელი დღე. ყველაზე მეტად მომეწონა გუდული ბაბუ, იმიტომ რომ ყველაზე საყვარელი იყო. მე შეგირჩევ ქალს, ხალი შეგირჩევა ვიცი, მე მომიგია, აუჩი შეგირჩე, ეხა იგარება, ისე გაიგარება. ხალი სიმამრიორა. ხალი ძვირფასი ბედნა. არისტო, ვაშავიძე, პანოჯინა შეგეხურებე. შეგირჩევაც მოძა. ახალში არის და ubedulებას თუ გადავკიდე მამი ბიჭია თეატრს გადავცე ფესტივალის დიპლომი გიორგი კაშიაკთო ფესტივალის ექსკლუზიური პრიზი და ჩვენი ფესტივალის სპონსორების დახუნძული ხურჯინი. უმეტესი მადლობა. ძალიან საინტერესო დღე გამოვიდა იმ ხრივ, რომ ამ სპექტაკლში ბევრი მსახიობია დაკავებული და მარტო ამ ყველაფერს ორგანიზება და გადმოტანა სივრცეში რაღაც ძალიან დიდ სირთულეებთანაა დაკავშირებული და მადლობა მინდა გადავხადო ორივე თეატრს. მე მგონი ფესტივალი ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს და მეგონი მეორედ მომიწია ჩემი სპექტაკლის ჩამოსვლა და
ვესწრები კიდეც სპექტაკლს და ვაპირებ რომ დავესწრო. და ძალიან საინტერესო პროგრამაა და უსურვებ წარმატებებს ამ ფესტივალს და მადლობა სუხთი ამ შესაძლებლობისთვის. ბევრჯერ მithქვამს რომ ოზურგეთი არის ჩემი მეორე თეატრი. იმიტომ რომ პირველი პრემიერა საერთოდ ჩემ ცხოვრებაში პირველი პრემიერა ოზურგეთის თეატრში, ანუ გასვლითი პრემიერა რასაც ერქვა და პირველი პრემიერა გასვლა იყო ოზურგეთში. არასდროს არ დამავიწყდა. სპექტაკლიც მახსოვს, როლიც მახსოვს 50 წლის წინ იყო, მაგრამ მაინც. დღეს ნუ ოზურგეთის მაყურებელი საოცარი ერუდირებული, განათლებული, უჭვიანესი. აი კონკრეტულად რო თემაზე წერტილს რო დაგისვამს. ძალიან ასიამოვნები ვარ. რაც შეეხება ფესტივალს, ეს საოცარი საქმე კეთდება. ჯერ დუმბაძეზე უკეთესი ვინ ყავს, აქედან დავიწყოთ და ეს ფესტივალი არა კიდე იმისა, არა მარტო ჩემი თანამოხუცების მე იმას აქში ვარ ეხლა, რომ არც ახალგაზრდობას მივეკუთვნები, არც საშუალებას. ახალგაზრდები უფრო გამოჩნდებიან, გაიცნობენ ერთმანეთს, დიდი ინტერესია, დიდი მზადება ამისთვის. ერთი თვეა მზადება მიდის ფაქტიურად ამისთვის. დღეს ყველა რა ვიცი, გაორმაგებულად მონდომებული, საოცრად მობილიზებული და მით უმეტეს უყვართ ეს, იმიტომ კი არა ამ სცენაზე ვარ, მართლა უყვართ ჩვენებს ეს თეატრი და ეს სცენა და დიდი მადლობა ყველას, ვინც უდგას ქართულ თეატრს, ქართულ კულტურას, გვერდით ყველას დიდი მადლობა. რაც დაარსდა ფესტივალი ნოდარ დუმბაძის, მას შემდეგ ვესწრები. და ბედნიერი ვარ და მადლობა ორგანიზატორებს, ვინაც გადაწყვიტა, რომ ეს ფესტივალი დაარსებულიყო და ოზურგეთში ჩატარებულიყო. მადლობა ვასიკო ჩიქობიძეს, ოზურგეთის მერიას, გურიის ადმინისტრაციას საერთოდ ლანჩხუთს და ჩოხატაურს განსაკუთრებით, რომ გვაჩუკეს ეს დიდი ბედნიერება და წეღავ მსჯელობდით და ვსაუბრობდით კიდევაც, რომ ველოდებით ზაფხულს, იმიტომ რომ ასეთი დღესასწაული იწყება. ვესწრები ყველა სპექტაკლს და არ შემიძლია დღევანდელი ემოციები რო არ გადმოგცეთ, ყოველთვის ზუგდიდი გვაოცებს ყოველთვის. ყოველთვის გვაუწევთ თავისი ნიჭიერების შემოქმედებითი და თავისი გადაწყვეტით და დღეს ვართ აღფრთოვანებული და ემოციებს ვერ ვფარავ და ყველა ისეთი კმაყოფილი გავიდა დღეს დარბაზიდან და წარმატებები ყველა თეატრს, ზუგდიდს, ოზურგეთს. მინდა მარინა ჩხარტიშვილს, ძირძველ ოზურგეთელს, ნამი ოზურგეთელს, ჩვენს მეგობარს დაბადების დღეს დღეს მისი დაბადების დღეა ილოცა მარინა ფესტივალის პარალელში უცვლელად სიყვარული გადავწყვეტეთ, რომ მარინას წიგნის აი აქ მაქვს საქართველოს ბოტანიკური ეროვნული ბოტანიკური ბაღი. ვილოცავ დღევანდელ დღეს ქალბატონ მარინა ჩხარტიშვილს, მისთვის ეს მეშვიდე წიგნია, ძალიან მნიშვნელოვანი, რომელსაც დიდი რუდუნებით წერდა, დიდი მონდომებით წერდა და უდიდესი პასუხისმგებლობით უნდოდა, რომ წარედგინა ეს წიგნი გურული კითხველისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის, მაგრამ თავისი ავადმყოფობის გამო ვერ მოახერხა ჩამოსვლა. მადლობა უფალს, რომ დღევანდელი დღე შედგა მისი მეგობრები, ახლობლები, ჩვენი ქალაქის ინტელიგენცია აქ არის, გაეცნობიან ამ არაჩვეულებრივ ნამუშევარს და მარინას ვუსურვოთ კიდევ ბევრი საინტერესო შემოქმედებითი დღე ქონოდეს, ბევრი საინტერესო წიგნი დაეწეროს მომავალი თაობებისთვის და მინდათ მეულოცო დაბადების დღე.